Radio Maestros eterşiye gadatsema radioaktivuri zona Tamar Glont'tan ertat. Მოგესალმებით, კიდევ ერთხელ უსმენთ რადიო მაესტროს ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა. სტუდიაში მუშაობს თამარ გონდი და შეგახსენებთ, რომ დღეს ვსაუბრობთ გიორგი მარგველაშვილის საქართველოს პრეზიდენტის ყოველწლიურ ანგარიშზე. ფრაქცია ეროვნული ფორუმის წევრმა გუბას სანიკიძემ პრეზიდენტს მოუწოდა ქვეყნის დამოუკიდებლობაზე საუბრისას ხანდახან ზვიად გამსახურდია გაიხსენოს. ქვეყნის პირველი პირის ყოველწლიური ანგარიშის მოსმენის შემდეგ სიტყვით გამოსვლისას სანიკიძემ ხაზი გაუსვა, რომ პრეზიდენტმა ანგარიში ორი ისტორიული ფიგურა, ნოე ჟორდანია და ზურაბ ჟვანია გაიხსენა, თუმცა საქართველოს პირველი პრეზიდენტი არ უხსენებია. ძალიან სხვადასხვაგვარი იყო სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების შეფასებები მარგველაშვილის გამოსვლასთან დაკავშირებით. ჩვენს ეთერში ახლა სწორედ პრეზიდენტის ანგარიშს შეაფასებს გირჩის ერთ-ერთი წარმომადგენელი გოგა ხაჩიძე. მოგესალმებით, ბატონო გოგა, მადლობა იმისთვის, რომ პასუხობთ ჩვენ შეკითხვებს. ბატონო გოგა, როგორია თქვენი შეფასება პრეზიდენტის ერთწლიანი ანგარიშის? გაკეთდა თუ არა აქცენტი ყველა მნიშვნელოვან მოვლენებზე, რომლებიც განვითარდა 2015 წელს? მადლობ შეკითხვისთვის. დავიწყებ კარგით. კარგი არის ის, რომ ეს არნა დაუკარგოთ. კარგი ის, რომ პრემიერ-მინისტრი თავის წარმომადგენლებმა, როგორც იქნა, პრეზიდენტის მოხსენებაზე დასწრება გადაწყვიტეს, დაესწრნენ და ეს ნამდვილად მისასალმებელი ამბავი. რაც შეეხება უშუალოდ გამოსვლას, ბუნებრივი ახლა ვერავის ვერ მოვატყუეთ და არც თავს მოვიტყუეთ, თუ ვიტყვით, რომ რაღაც ეს იყო ინოვაციებით, რაღაც ახალი იდეებით, ახალი რაღაც მიმართულებებით სავსე გამოსვლა. ეს იყო, მე ვიტყოდ, ჩვეულებრივზე ალბათ უფრო დაბალი, ასე ვთქვათ, ხარისხის არ მინდა ვიხმარო, რომ რაღაც ცოტა უხეში სიტყვა მეჩვენება გამოსვლა. დიდი მოლოდინი სიმართლე გითხრათ, არც ჰქონდა ალბათ და არც არავის არ ჰქონდა. პრეზიდენტი გამოვიდა, თქვა ის, რაც უნდა ეთქვა ალბათ პრეზიდენტ მარგველაშვილს. ეს არ იყო გამოსვლა, რომელიც რაღაცა თუნდაც უახლოეს ისტორიას რამოდენიმე დღეს გულისხმობ, შემორჩება. ეს უბრალოდ რაღაცა აქტი იყო ერთგვარი პარლამენტში ტრადიციული, როდესაც პრეზიდენტი მობრძანდება და აკეთებს მოხსენებას პარლამენტის და წარმოშობის. როგორია თქვენი პოზიცია? რა საკითხებზე უნდა გაკეთებულიყო უფრო მეტად აქცენტები და რომ გამართულიყო დებატები, რომელზეც კოალიცია ქართულმა უცნებამ უარითქვა, რა შეკითხვას დაუსვამდით პრეზიდენტს? სიმართლე გითხრათ, ერთის მხრივ შეეხო გაკვირვებას ადამიან პრეზიდენტი, რომ გამოყოფდი მაგალითად იგივე მედიის თავისუფლების თემას, გამოყოფდი ზოგადად თავისუფლების დემოკრატიის თემას, მაგრამ ხომ გვესმის ახლა ჩვენს, რომ ეს სისტემებია, რომელიც იმდენად დაბანალურებულია ზოგადად ამ თემებზე ლაპარაკი, რომ არაფერი არ გრჩება ადამიანს ამ ყველაფრის მოსმენის შემდეგ. საჭირო იყო ალბათ უფრო რაღაც კონკრეტული საკითხების სამოძრაო, კონკრეტული თემების, ასე ვთქვათ, უფრო ამ ტრიბუნიდან გაჟღერება. ასე რომ ვერც სუთ სიტყვი, ვერც კარგ სიტყვი, რაღაცა შამფური და მწვადისკენ გაგირბის ისე გონება, რომ რაღაცა აი ამ მსგავსი გამოსვლა იყო. რასაც პრინციპში ველოდით კიდეც, ახლა არც ეს არის უპირისპირო, დაუშვათ დღეს ბატონო პრეზიდენტი არ გამოირჩეოდა, დაუშვათ პარლამენტში რაღაცა განსაკუთრებული რაღაც ექსპრესიით თუ რაღაც ადგილად. შეიძლება მეორე წარსო ჩვენ ზოგადად მინაწლებიდან რაღაც ცოტა სხვა ტიპის გამოსვლებს ვართ მიჩეული, მაგრამ რაღაც ცოტა მეტ ვისურვებდით ბუნებრივია, კონკრეტულობის თვალსაზრისით, აქცენტების დასმის თვალსაზრისით და ასე შემდეგ. და კითხვას რაც შეეხება, როგორ იქნებოდა თქვენი კითხვა პრეზიდენტთან დაკავშირებით? ჩვენ ასე ვთქვათ, იმის გამო ფრაქცია არ აქვს, არ მოგვეცა საშუალება, გიზის არ მოგვეცა საშუალება, რომ პარლამენტის დარბაზში დავსვათ შეკითხვა, ასე განისაზღვრა რეგლამენტთან დაასაზღვრეს და სწორედ ამიტომ დღეს სპეციალურად ბრიფინგი ჩავატარეთ და დავუსვით პრეზიდენტს სამი კონკრეტული შეკითხვა, რომელზეც პასუხი საფრთხეს ვერ მივიღეთ, მაგრამ ეს შეკითხვები არსებობს. ეს შეკითხვები ეხებოდა მის მინისტრობის პერიოდს, როდესაც იქ განათლების მინისტრი იყო და ერთ კონკრეტულ შეკითხვა იყო, მაგალითად რის საფუძველზე გაუქმა მან ასე ვთქვათ აკრედიტაცია აგრარულ თავისუფალ უნივერსიტეტს, როდესაც გახსოვთ ალბათ ის გარკვეული პრობლემები შეიქმნა. იყო ასევე ლართან დაკავშირებით შეკითხვა და საზოგადოებრივ კითხვებზე პასუხი ვერ მივიღეთ, მაგრამ
დიდი მოლოდინი ამ კუთხითაც არ ქვია. ბატონო გოგა, საინტერესოა, როგორი იქნება თქვენი შეფასება დავით უსუფაშვილის განცხადებაზე? მან აღნიშნა, რომ მინდა კმაყოფილებით აღნიშნა, რომ დავინახე ერთიანი და ერთნაირი მიდგომები, პათოსი, ხედვა ქვეყნის განვითარების გრძელვადიანი სტრატეგიის უახლოესი პრიორიტეტების. ამ განცხადებაში დავით უსუფაშვილი გულისხმობდა პრეზიდენტს და საქართველოს ახალ პრემიერს. საინტერესოა, იმ შემთხვევაშიც კი თუ პრემიერსა და პრეზიდენტს და ახალ პრემიერს. საინტერესოა, იმ შემთხვევაშიც კი თუ პრემიერისა და პრეზიდენტის პრიორიტეტები ემთხვევა, როგორ დგას სურვილების და შესაძლებლობების საკითხი პრემიერის შემთხვევაში იმ გუნდით, რომელიც წარმოდგენილია, და პრეზიდენტის შემთხვევაში კონსტიტუციური შესაძლებლობებით? გასაგებია, ნუ პირველში აღნიშნა, რომ აი რა გვიხარებს, ხო, რა გვახარებს და რას თვლის პოზიტიურად, ხო? აი აღმოჩნდა, რომ ბატონი დავით უსუფაშვილის პრაქტიკულად იგივეს ამბობს, ჩვენთვის ქვეყნისთვის ზოგადად უკვე მიღწევა ჩაითვალა ის, რომ პრეზიდენტი და პრემიერი ერთ დარბაზში აღმოჩნდნენ და რაღაცა პროტესტი არ გამოუთქვათ ერთმანეთის წინააღმდეგ. და ეს უკვე მიღწევა თვითონ, მაგრამ ნუ რა ვიცი, ეს თუ გულმოყოფილებს ბუნებრივია, რომ ვიქნებით იქ, სადაც ვართ. რაც შეეხება სურვილებს და შესაძლებლობებს, მე მაინც ვფიქრობ, რომ რიტორიკის ზონაზე რჩება პრეზიდენტის სურვილები და ნუ თავრობა და აღმასრულებელი ხელისუფლება ძირითადად მაინც სხვის სურვილებს და სხვის პრიორიტეტებს გაითვალისწინებს, ვიდრე შედარებით პრეზიდენტ ვარგველაშვილი. გასაგებია. მადლობა იმისთვის, რომ პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს. მე რადიო მაესტროს მსმენელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში საუბრობდა გირჩის ერთ-ერთი წარმომადგენელი გოგა ხაჯიძე. გადაცემა რადიოაქტიური ზონის შემდეგი სტუმარი იქნება თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი ნინო გოგუაძე, თუმცა სანამ ის სატელეფონო ხაზზე შემოგვიერთდება, მე დავით უსუფაშვილის განცხადებას გაგაცნობთ. ჩვენ ერთი მოხსენება მოვისმინეთ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ მისი გაგება და გააზრება იქნება სხვადასხვაგვარი, სხვადასხვა პოლიტიკური ძალების მხრიდან. აღნიშნული განცხადება პრეზიდენტის ყოველწლიური მოხსენების შემდეგ პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილმა გააკეთა. როგორც უსუფაშვილმა აღნიშნა, პრეზიდენტის გამოსვლასა და დეკემბრის ბოლოს პრემიერ-მინისტრის საპროგრამო მოხსენებას შორის დაინახა ერთიანი და ერთნაირი მიდგომები. ასე რომ საინტერესო იქნება იმის გაგებაც, თუ რა გავიგეთ ჩვენ ბატონო პრეზიდენტო. მინდა კმაყოფილებით აღნიშნო, რომ სულ რაღაც ერთი თვის შუალედში ამ დარბაზში საქართველოს პარლამენტს ჰქონდა საშუალება მოესმინა საქართველოს პრემიერ-მინისტრისთვის მთავრობის პროგრამის წარმოდგენის დროს. ახლა ჩვენ საქართველოს პრეზიდენტის გამოსვლა მოვისმინეთ. მინდა კმაყოფილებით აღნიშნო, რომ დავინახე ერთიანი და ერთნაირი მიდგომები, პათოსი, ხედვა. ეს არის დამოუკიდებელი იმისთვის, რომ ქვეყნის სხვადასხვა კონსტიტუციურმა ორგანოებმა, ინსტიტუტებმა ღიად საჯაროდ გავოზიაროთ აზრი ერთმანეთს და ამასობაში ერთიანი სახელმწიფოებრივი პოზიცია გამოხატოთ, განაცხადა პარლამენტის თავმჯდომარემ პრეზიდენტის მოხსენების დასრულების შემდეგ. და ჩვენ ახლა შემოგვიერთდება თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი ნინო გოგუაძე. მოგესალმებით, ქალბატონ ნინო, მადლობა იმისთვის, რომ პასუხობთ ჩვენ შეკითხვებს. მადლობა მივესალმებით თქვენ მსმენელს. ქალბატონ ნინო, როგორია თქვენი შეფასება პრეზიდენტის ანგარიშის? ჩემი და ჩემი ფრაქციის შეფასება არის უაღრესად პოზიტიური. ბატონი პრეზიდენტის გამოსვლა იყო ყოვლის მომცველი და შეიცავდა ყველა იმ ასპექტს და იმ პრობლემაზე აქცენტს, რომელსაც ჩვენ თავისუფალი დემოკრატებიც ვამახვილებთ ხოლმე ყურადღებას. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის მისი აქცენტი სასამართლოს დამოუკიდებლობაზე. დიახ, ჩვენ ერთად ვიბრძოდით და ვებრძოდით ნაციონალების ხელისუფლებას, მათ შორის სასამართლოს დამოუკიდებლობისთვის, და ნამდვილად არ გვიბრძოლია იმისთვის, რომ კოლექტიური მურუსიზე გამხდარიყო სასამართლოს სახე. ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტი იყო ასევე გაკეთებული პროკურატურის დამოუკიდებლობაზე და რეფორმაზე, ანუ ის, რომ პროკურატურაში რეფორმა კი არ ჩატარებულა, არამედ რეფორმა ეხლა უნდა განხორციელდეს, და ესეც როგორც პრობლემა, პრობლემაზე დასვა აქცენტი საქართველოს პრეზიდენტმა. ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტი დასვა იმაზე, რომ პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა უნდა იყოს დაცული და სამწუხაროდ დღევანდელი ხელისუფლება ისევე არღვევს პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობას, როგორც წინა ხელისუფლება არღვევდა, და ისევ ხდება ადამიანების შანტაჟი ფარული მოსმენების თუ თვალთვალის მეშვეობით. მნიშვნელოვანი იყო ასევე ის, რომ არ უნდა მოხდეს ადამიანების დაყოფა და სეგრეგაცია კანონის წინაშე და ადამიანის უფლებებზე გაამახვილა
ყურადღება, ასე რომ საქართველო უნდა იყოს ევროპული ქვეყანა და ეს ნიშნავს სწორედ დამოუკიდებელი ინსტიტუტების განვითარებას, თქვა მან, და დია ყველა ეს აქცენტი და ყველა ეს ის პრინციპია და ღირებულებებია, რომლითაც ჩვენ ერთად ყველანი, ბატონი პრეზიდენტი, თავისუფალი დემოკრატები და ქართული ოცნების უმრავლესობა მოვდიოდით ხელისუფლებაში და ამის დეკლარირებას ვახცენდით. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ პრეზიდენტი ისევ დგას ამ ღირებულებების სადარაჯოზე და მისი დღევანდელი გამოსვლა ჩემთვის იყო ამის დასტური. ქალბატონინო, დღეს ხვთაშორის თქვენ სასამართლო სისტემა აღნიშნეთ საუბრის დასაწყისში. პრეზიდენტ მამაზე ძალიან სწორად ისაუბრა და მან კონკრეტული ინიციატივაც წარმოადგინა და შემდეგ უკვე მისი ანგარიშის შესახებ კომენტარი გააკეთა იუსტიციის მინისტრმა თია წულუკიანმა და მან აღნიშნა, რომ მისი შეხედულებები პრეზიდენტის შეხედულებებს ემთხვევა. როგორ ფიქრობთ, ამ მიმართულებით შეიცვლება თუ არა სიტუაცია, გადაიდგმება თუ არა ქართული ოცნების მხრიდან კონკრეტული ნაბიჯები გულისხმობს სასამართლო სისტემას და როგორ აფასებთ პრეზიდენტის მიერ წარმოდგენილ ინიციატივას გადაჭრის თუ არა პრეზიდენტის სურვილი, რომ სასამართლო იყოს დამოუკიდებელი, ჩემთვის არის სრულიად ნათელი. სრულიად გაუგებარია ჩემთვის ქალბატონი თეას განცხადება, რადგან მათი რეფორმის შედეგად მივიღეთ სწორედ კოლექტიური მურუსიზე და გუშინ მოვისმინეთ, რომ აი მოსამართლეების უვადოდ დანიშნავს გეგმას ქალბატონი თეას ულუკიანი, რომლებსაც ჩვენ ერთად ვებრძოდი და რანაირად ეთანხმება ქალბატონი და როგორ იხსენიებს პრეზიდენტს, როგორც თავის მოაზრეს, ცოტა არ იყოს მიკვირს. თვითონ რო ყოფილიყო აქ, მე თვითონ ვკითხავდი, რას გულისხმობს, იმიტომ რომ დღევანდელი გამოსვლა ბატონი პრეზიდენტის სწორედ იყო დამოუკიდებელი სასამართლოს სულისკვეთებით, ხოლო ქალბატონი თეას და მთავრობის და ხელისუფლების რეფორმების შედეგია მურუსიძის სასამართლო. ქალბატონინო, დღეს პრეზიდენტმა ისაუბრა 2016 წლის არჩევნებზეც და მან აღნიშნა, რომ საჭიროა გაძლიერდეს სეკულარიზმის პრინციპზე დაფუძნებული სახელმწიფოებრივი და საზოგადოებრივი პრაქტიკები. შესაძლებელია თუ არა ასეთი პოლიტიკური პალიტრის მიღება, რაზეც პრეზიდენტი საუბრობდა იმ საარჩევნო სისტემით, რასაც ქართული ოცნება სთავაზობს ქვეყანას 2016 წელს და ამ კუთხით იყო თუ არა მისი განცხადება მწვავე ქართული ოცნების მისამართით? რა თქმა უნდა, საქმეც იმაში იყო, რომ კვლავ ბატონი პრეზიდენტი აბობდა, ლაპარაკობდა კონსენსუსზე, ლაპარაკობდა საარჩევნო გარემოზე და იმ საარჩევნო სისტემაზე, რომელსაც თითქმის მთელი პოლიტიკური სპექტრი და სამოქალაქო საზოგადოება ეთანხმება გარდა მართველი კოალიციისა. მხედველობაში მაქვს პროპორციული საარჩევნო სისტემაზე გადასვლა 2016 წელს. მიუხედავად იმისა, რომ ქართული ოცნებას ალბათ ისევ შეეცდება და დარწმუნებული ვარ შეეცდება, რომ შექმნას ორპოლუსიანი საარჩევნო გარემო, სადაც იქნება თვითონ ერთ-ერთი პოლუსი, ხოლო მეორე იქნება ნაციონალური მოძრაობა, ქართული საზოგადოება ამ ანკეს არ წამოეგება, ამ მახეს არ წამოეგება, რადგან ექნება სხვა არჩევანი და ეს ვეღარ იქნება მხოლოდ თეთრის და შავის, ცუდის და უარესის არჩევანი და მივიღეთ უფრო მრავალფეროვან პოლიტიკურ პალიტრას. გასაგებია და ბოლოში კითხვა, ქალბატონინო, ხომ არ ყოფილა ისეთი საკითხი, რომლებზეც დღეს თავისუფალმა დემოკრატებმა გაამახვილეს ყურადღება, ისეთი, რომელზეც პრეზიდენტს არ უსაუბრია ანგარიში? ჩვენ გავამახვილე და შევთავაზე ჩვენი შედვა უშიშროების საბჭოს ფორმირებისა, რადგან აი ეს ორი პარალელური სტრუქტურა უშიშროების საბჭოსი და უსაფრთხოების საბჭოსი მიგვაჩნია, რომ არის შესაძლებელი და შევთავაზე ამ საკითხზე მუშაობა როგორც პრეზიდენტს, ასევე მთავრობას. გასაგებია, მადლობა იმისთვის, რომ პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს. მე რადიო მაესტროს მსმენელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში საუბრობდა თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი ნინო გოგუაძე და მე გადაცემის ბოლოს პრემიერ-მინისტრის შეფასებასაც გაგაცნობთ. გიორგი კვირიკაშვილის შეფასებით პრეზიდენტის გამოსვლა საკმაოდ საინტერესო იყო. როგორც კვირიკაშვილმა ჟურნალისტებს ქუთაისში განუცხადა, პრეზიდენტის მხრიდან გაკეთდა ბევრი მნიშვნელოვანი აქცენტი. მთავრობის თავმჯდომარის თქმით, სასიხარულოა, რომ პრეზიდენტი საქართველოს მთავრობას რეფორმების 4 პუნქტიან პროგრამას იზიარებს. საინტერესო გამოსვლა
იყო ბევრი მნიშვნელოვანი აქცენტი იყო დასმული ძალიან სასიხარულოა რომ იგი მიესალმება 4 პუნქტიან რეფორმების პროგრამას რომელსაც მთავრობა ახორციელებს აზრთა თანხმედრა ამ საკითხში მისასალმებელია საერთოდ უნდა ითქვას რომ ინსტიტუციური დემოკრატიის მნიშვნელობისთვის საქართველოში კონსტიტუციურ პროცესს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა რა თქმა უნდა ჩვენი ინვესტორებისთვის და საერთაშორისო პარტნიორებისთვის მნიშვნელოვანია საქართველოს სოლიდურად წარმოჩენა კიდევ ერთხელ შეიძლება ითქვას რომ ეს პროცესი რაც უფრო ნორმალიზებული იქნება მით უფრო კარგი იქნება საქართველოს როგორც ჩი და ასევე საგარეო იმიჯისთვის განაცხადა გიორგი კვირიკაშვილმა. ამით დღეს რადიოაქტიური ზონა დასრულებულია. სტუდიაში მუშაობდა თამარ გლონტი. მე შეგახსენებთ, რომ რადიოაქტიური ზონა პირდაპირ ეთერში ხვალ ზუსტად 18 საათზე დაბრუნდება ნახვამდის. რადიო მაესტროს ეთერში იყო გადაცემა რადიოაქტიური ზონა თამარ გლონტთან ერთად.